12 სექტემბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში თვითნასწავლი მხატვრის ნანა გუმბარძის პერსონალური გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ზეთში შესრულებული ნამუშევრები. დღეს 2013 წლის 12 სექტემბერს გაიმართა ჩემი თვითნასწავლი მხატვრის ნანა გუმბარძის პირველი პერსონალური გამოფენა. გამოფენას სახელწოდება აქვს დღეს ხვალ. Da, e zhuneba, tel chems gznobebs, romelis chavaksove ai am nahatebshi, da is chemokmedebas. Didi madloba sakartvelos eronul bibliotekas, romelats momtsa shesazeroba, dges chem personaluri gamophena ak gamartuliqo da es gamophena enakha chems tsvirpas megobrebs da akhlobs.